მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა ორგანიზატორებს ჩემი შერჩევისთვის. ჩემთვის პატივია აქ რომ გამოვიდე ჩემი თემით. ჩემი მოხსენების თემა ეხება მეხსიერების პოლიტიკის გერმანულ და ქართულ გამოცდილებას მუზეუმების მაგალითზე. ამ ერთი თვის წინ ვიყავი გერმანიაში და ჩავატარე კვლევა მუზეუმებში და ფონდების წარმომადგენელთან მქონდა ინტერვიუები მათთან და გავარკვიე თუ რას უნდა რა დანიშნულება აქვს დღევანდელ მუზეუმებს, შემდგომ რამდენიმე თეორიული მასალას დავამუშავე და ახლა მოგახსენეთ ამ ყველაფერს. პირველ რიგში აღნიშნა რომ ჩემი მოხსენება და ჩემი კვლევა ძირითადად ეყრდნობა იან ასმანის თეორიას მეხსიერების პოლიტიკის შესახებ, კულტურული მეხსიერების პოლიტიკის შესახებ, როგორც მან შექმნა ესე თქვა ერთგვარი სტანდარტი მეხსიერების კვლევაში და ის ყოფს მეხსიერებას ორ ნაწილად. ერთ-ერთი არის კომუნიკაციური მეხსიერება, რომელიც ყოველდღიური ყოფითი მეხსიერების სახელით არის ცნობილი, რაც ოჯახიდან თაობიდან თაობას გადაეცემა და გრძელდება დაახლოებით 80-100 წელი. ხოლო მეორე არის უკვე კულტურული მეხსიერება, რომელსაც პრინციპში არ აქვს დროითი შეზღუდულობა, იწყება უძველესი მითოლოგიური დროიდან და გრძელდება დღემდე. და მას აქვს ინსტიტუციონალური სახე, ის გადაეცემა სხვადასხვა ინსტიტუტების საშუალებით თაობიდან თაობას და ძალიან მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი არის ერის იდენტობის ჩამოყალიბებაში, ან ნაციონალური იდენტობის ჩამოყალიბებაში, სხვანაირად რომ ვთქვათ. მისი შემადგენელი ნაწილები სხვადასხვა არის, ეს არის სკოლები, იუბილეები, მათ შორის სკოლის წიგნები და ასე შემდეგ და მათ შორის არის მუზეუმებიც, რომელზეც უკვე მე ვისაუბრებ. მუზეუმები თანამედროვე სახით წარმოიშვა მე-19 საუკუნეში და პრინციპში ემთხვევა ერების შექმნის დროს. გერმანიაში ერთ-ერთი პირველი მუზეუმი, რომელიც შეიქმნა, ეს იყო ტექნიკის მუზეუმი, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი ნაციონალური მნიშვნელობა, რადგან იქ იყო წარმოდგენილი ყველა ის ტექნიკური მიღწევები, რაც გერმანელმა ერმა, ასე რომ ვთქვათ, როგორც მაშინ მოეხსენიებოდა, შექმნა და მიაღწია. ანუ მას ჰქონდა ძალიან დიდი იდენტობის დიდი მნიშვნელობა ერის იდენტობის ჩამოყალიბებისთვის. ხოლო ამ ყველაფერმა დაახლოებით გასტანა მეორე მსოფლიო ომის ჩათვლით, რადგან მეორე მსოფლიო ომის შემდგომ უკვე შეიცვალა როგორც ნაციონალური იდენტობის გაგება და გადავიდა შედარებით სამოქალაქო ნაციონალიზმის რელსებზე, ასევე ჰიტლერის მიერ ნაციონალური იდენტობის სპორად გამოყენება იქცა იმ საშუალებად, რომ უკვე უარი ეთქვათ ამ ტიპის ნაციონალურ იდენტობაზე და მოეხდინათ მისი გადააზრება. თანამედროვე მუზეუმების დანიშნულება მე ძირითადად ვისაუბრებ ისტორიის მუზეუმებზე, რადგან ძალიან დიდი განსხვავება ტექნიკის ისტორიის და ხელოვნების მუზეუმებში, ხოლო ისტორიის მუზეუმებს დღეს უკვე სხვა ამოცანები აქვს. პირველი 4 ძირითადი დანიშნულება, რაც მუზეუმს აქვს, ეს არის შეგროვება, შენახვა, გამოფენა და გადაცემა. აქედან გადაცემა, ანუ წარდგენა მაყურებლისადმი, სტუმრისადმი, ასე რომ ვთქვათ, არის დისკუსიისაგან, თუ რა უნდა მიეწოდოს, როგორ უნდა მიეწოდოს და ასე შემდეგ. ხოლო ისტორიის მუზეუმებს უკვე გერმანიის მუზეუმთა გაერთიანების გადაწყვეტილებით სხვა წინაპირობებიც აქვს წარდგენილი და ეს არის დემოკრატია, დემოკრატიის წინწამოწევა, ადამიანის უფლებების წინწამოწევა და სახელმწიფოს სამართლიანი სახელმწიფოს ღირებულებები. დემოკრატია თავისთავად არის ევროპული საზოგადოების ღირებულება, რაც მოითხოვს მუდმივად ბრძოლას და მისთვის ამ უფლებების დაცვას. ადამიანის უფლებების უკვე აღარ ჭირდება ჩემგან განმარტება, ხოლო სამართლიანი სახელმწიფო ნიშნავს შტოებს შორის განაწილებას, სამართლო, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლება, რაც პრინციპში ცდილობენ რომ წარმოადგინონ ეს მუზეუმი. რამდენად არის განხორციელებული ეს უკვე დავის დისკუსიის საგანია, თუმცა ეს არის ის ძირითადი წინაპირობები, რაც ისტორიის მუზეუმებს აქვს წარმოდგენილი. წაყენებული წინაპირობად. ამით და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის დაქვე დავამატებდი, რომ მუზეუმები დღევანდელი სახით, როგორც ეს გერმანიაში არსებობს, ისტორიის მუზეუმის გულისხმობ, რომელიც ეხება GDR-ის ისტორიას, საბჭოთა წარსულს, ჩვენ ასე რომ ვთქვათ.
ინტერვიუების ჩატარების შემდეგ, რომელიც მქონდა მუზეუმის წარმომადგენელთან, მივიღე ძალიან ჩემთვის გასაოცარი პასუხი, რადგანაც არ მოველოდი ამას, იმიტომ რომ ჩემთვის მუზეუმის ხარამეს ნიშნავდა. ეს იყო რომ მუზეუმი არ არის ადგილი, სადაც მიხვალ, დაათვალიერებ და წამოხვალ. პრინციპში თუ შევადარებთ საქართველოს მუზეუმებს, არა მხოლოდ ოკუპაციის ან სტალინის მუზეუმის გორში, არამედ ზოგადად მუზეუმებს და ამ დისკურსს, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არის, ეს არის პრინციპში იმის დადასტურება, რასაც სკოლაში ვსწავლობთ, მივდივართ და მე ხედავთ, რომ არქეოლოგიური მასალის თუ სხვადასხვა ნივთების საფუძველზე ნამდვილად სწორი უსწავლებიათ და ამითი ვადასტურებთ ამ ყველაფერს. ამ მხრივ ეს მიდგომები გერმანიაში შეცვლილი არის და ის როგორც მრავალი დისკუსიის შემდგომ გადაწყდა ან რაღაც კონსენსუსთან მივიდა, რომ მუზეუმი არის ადგილი, სადაც ადამიანი მივიდეს და უნდა გაუჩნდეს კითხვები. და იქიდან უნდა წამოვიდეს არა სრული ინფორმაციით დაკმაყოფილი, არამედ ექთ უკმაყოფილო და მან უნდა შეძლოს და შემდგომ საკუთარი აზრი ჩამოიყალიბოს ამა თუ იმ საკითხის შესახებ. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ერთ-ერთი წინაპირობა, რომელიც ასევე არის მულტიპერსპექტიულობა, რაც საკმაოდ რთული არის მუზეუმებში წარმოსადგენად და ამაზე არის მსჯელობა ასევე დამნაშავე მსხვერპლის კუთხით. ამ მხრივ წარმოდგენილი ინტერპრეტაციები თუ ხედვები იყო კითხვები თუ რამდენად ეთიკური არის, რომ ჩვენ დამნაშავის პერსპექტივა წარმოვადგინოთ მუზეუმში. თუმცა ამაზე პასუხი არის შემდეგი, რომ შეიძლება წარმოვადგინოთ, მაგრამ არა როგორც თანაბარუფლებიანი, არამედ როგორ ოდნავ მაინც წარმოჩინდეს, წინა პლანზე იყოს წარმოწეული მსხვერპლის ხედვა, მაგრამ ამავდროულად არ დავკარგოთ ის ფაქტი, რომ არსებობს მეორე ალტერნატიული აზრიც, რომელიც შეიძლება მხედველობაში მიიღოს, ან მუზეუმმა არ უნდა მოახვიოს თავზე მხოლოდ საკუთარი აზრი, ამათ პირიქით უნდა უბიძგოს სტუმარს, რომ თვითონ ჩამოეყალიბოს აზრი ამა თუ იმ საკითხზე. ამ მხრივ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ ატმოსფეროს შექმნა მუზეუმებში, რომლებიც როგორი ატმოსფეროც იყო GDR-ის პერიოდში. ამ კუთხით მოვიყვან ორ მაგალითს, ეს იყო ანდრეას შტრასე, ერფურტში, არის ასეთი მუზეუმი და მეხსიერების ადგილი, გედენგშტეტე არის გერმანულად, ქართულად პირდაპირ თარგმანი არ აქვს სამწუხაროდ. არის ადგილი, სადაც იყო ყოფილი უშიშროების სპეციალური წინასწარი დაკავების იზოლატორი, სადაც მიმდინარეობდა ადამიანების დაკითხვა და მუზეუმში მოწყობილია 3 სართულზე განაწილებულია პატიმრობა, დიქტატურა, რევოლუცია. ამ ერთ-ერთ ოთახში წარმოდგენილია კომიქსი, საკმაოდ ესეთი ინოვაციური გადაწყვეტილება არის ამ კუთხით, წარმოდგენილია კომიქსი, სადაც მოთხრობილია მხატვარი ქალის ისტორია. ნახევარი კომიქსი არის განათებული და მეორე ნახევარი ჩაბნელებული. მისულ სტუმარს შეუძლია მიმდინარეობს ესეთი კომიქსი იწყება ასე რომ არის მხატვარი, რაც ჩვენთვის დღევანდელობის ძალიან ესეთი ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ იმ პერიოდში იყო რთული. ხატავს როგორც უნდა, სვავს ცხოვრობს ბოჰემური ცხოვრებით, ან გამეიძინებს, ან სხვადასხვა რაღაცებს ხატავს და არა რაღაც სოციალისტურ რეალობას. ამ დროს ერთ-ერთი მეზობელი, რომელიც ხედავს ამას ყოველდღე, მიდის პოლიციასთან და ასე ვთქვათ დაასმენს მას. შემდგომ მოდის პოლიცია და უკვე ჩაბნელებულ მხარეზე ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ავირჩიოთ გაგრძელება თუ რომელ გაგრძელებას ავირჩიოთ. ერთი გაგრძელება ეს არის რომ ჩვენ ვეთანხმებით პოლიციას და ვამბობთ რომ ჩვენი ცხოვრების სტილი არ იყოს სწორი და დავიწყებ გამოსწორდები და შესაბამისად გარანტირებული მაქვს დიდებაც და ვხატავ ლენინის პორტრეტებს. მეორე გაგრძელება არის ის რომ თქვენ ჩამოწევთ ქვემოთ ამ კომიქსის ერთ უჯრას, განათდება შემდგომი გაგრძელება, სადაც თქვენ არ ეთანხმებით, აგრძელებთ ისე როგორც გინდათ ცხოვრება და ასრულებთ საპატიმროში. ასეთივე მაგალითი იყო DDR-ის მუზეუმში, რომელიც ბერლინში არის, აპლიკაცია იყო შექმნილი თამაშის, სადაც თქვენ ხართ ქარხნის დირექტორი და
მოდის დირექტივა ზემოდან რომ გამოუშვათ პირობითად 10000 ერთეული რაღაც ნივთი. ეს შეუძლებელია იმ დროში, რომელიც თქვენ მოცემული გაქვთ, ამიტომ თქვენ ინძულებული ხართ, რომ გაქვთ ორი არჩევანი. ან უნდა დაუჯეროთ თქვენს დასაქმებულებს, რომელიც გეუბნებიან, რომ ვერ შეძლებენ ამ ყველაფერს, ან დაუჯდებათ ეს მათ ენერგიათ, დრო და ასე შემდეგ, ან მეორე მხრივ უნდა დაუჯეროთ თქვენს უფროსობას და უნდა აიძულოთ ეს ადამიანები, რომ იმუშაონ იმაზე მეტი, რა თქმა უნდა, უპასოთ. ამ არჩევანის აკეთება გიწევთ ასევე თქვენ, პირველ შემთხვევაში თუ თქვენ აირჩევთ უფროსობის ხარეს, გარანტირებულად დირექტორობა, მაგრამ ამ დროს გაიფიცებიან მუშები, თუ აირჩევთ პირიქით ხარეს, თქვენ გაგანთავისუფლებენ სამსახურიდან. როცა მსხვერპლი დამნაშავის თემაზე მივიდივართ, ეს ამ ატმოსფეროს შექმნა მუზეუმში ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თქვენ უშუალოდ მონაწილე ხართ იმ პროცესის, ასე რომ ვთქვათ, ან შეიძლება შოვრალ მაყურებელს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც მომენტში გადაწყვეტილებას იღებთ თუ რომელი მხარე დაიჭიროთ. და ამ შემთხვევაში ამით გაჩვენებენ, რომ არც ისე მარტივი არ არის, რომ ვინმეზე გაიშვირო ხელი და თქვა რომ დამნაშავეა, ან ვინმეზე გაიშვირო ხელი და არ თქვა რომ მსხვერპლია, რადგან ამ ორივე შემთხვევაში ეს ადამიანები არიან დამნაშავეებიც და მსხვერპლებიც. ამიტომ ესე კაფეო მიჯნა არ არის და გვიჩვენებს საკითხის სირთულეს, როცა ჩვენ ვიღებთ რაღაც გადაწყვეტილებას, რომ ვინმეზე ვთქვათ, რომ დამნაშავეა ამ მსხვერპლი. მსხვერპლის შემთხვევაში კიდე შედარებით უფრო მარტივია, რადგან უშუალოდ გვყავს რეპრესირებული ადამიანები, რომლებიც შეეწირნენ საბჭოთა პერიოდს და ამ შემთხვევაში ეს საკითხი კითხვის ნიშის ნაკლებად დგება, თუმცა მეორე მხრივ გვაყავს დამნაშავეები, რომლებზეც ცალსახად რო თქვა, რომ დამნაშავეები არის, იქნება რთული სათქმელი და საჭიროებს აი ამ კონტექსტის გაგებას, რაც ამ შემთხვევაში წარმოდგენილი არის მუზეუმებში. სწორედ აქ მოდის ის საკითხები, რომელიც არის დემოკრატია, ადამიანის უფლებები, მულტიპერსპექტიულობა და პლურალიზმი. თქვენ არ გაქვთ მხოლოდ ერთი ხედვა მუზეუმში წარმოდგენილს, თავს შეიძლება ითქვას, რომ თავს გახვევენ, არამედ თქვენ თვითონ უნდა ჩამოვაყალიბოთ, როგორ მოიქცეოდით თქვენ. ამ მხრივ მუზეუმები უბიძგებენ ადამიანებს, რომ დაიცვან დემოკრატია, ასე რომ ვთქვათ, აჩვენონ ის აჩვენონ ის თუ რას ნიშნავს დემოკრატიულობა, რომ ის შეიძლება აღმოჩნდეს თუ ის არ დავიცავით, შეიძლება აღმოჩნდეთ მარტივად ამ დიქტატურის ქვეშ და აღარ გქონდეს არჩევანის თავისუფლება. აქ მნიშვნელოვანია, რომ ეს არჩევანის შეზღუდულობა, რაც ამ პერიოდში იყო, ასევე ახლა გადავუხვევთ თემას და ვიტყვი, რომ პრინციპში სახელმწიფო პოლიტიკა, რაც მანამდე არსებობდა მეხსიერების პოლიტიკის კუთხით, ვთქვათ მე-19 საუკუნეში ან მე-20 საუკუნის შუა რიცხვებამდე ეს შეცვლილი არის. მეხსიერების პოლიტიკაზე ექსკლუზივი აღარ აქვს სახელმწიფოს, ის ამბობს, რომ ეს უნდა იყოს პლურალისტური. ერთადერთი ხედვა, რომელიც არის სახელმწიფოს მხრიდან გერმანიაში ამჯერად, ეს არის პლურალიზმი, რომელიც წარმოდგენილი უნდა იყოს მუზეუმებში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ასევე, რაც ყურადღება არის მიქცეული და რასაც ხშირად ჩვენ შემთხვევაში არ ექცევა ხოლმე ყურადღება, ეს არის აღფრთოვანების თემა. ეს ეხება ძირითადად ნაცისტური პერიოდის მუზეუმებს, ნაკლებად გვხვდება GDR-ის პერიოდზე მუზეუმებში, რაც გულისხმობს იმას, რომ ძალაუფლებით აღფრთოვანება ხალხის მხრიდან თუ როგორ აღფრთოვანდებიან ადამიანები იმ წესრიგით, იმ არქიტექტურით თუნდაც და გამოსვლებით და ამ ერთიანობის შეგრძნებით, რაც შეიძლება მანამდე აკლდათ და ამ აღფრთოვანების მიღმა როგორ ხუჭავენ თვალს იმ დანაშაულებებზე, რომლებიც ხდება, ან ხდებოდა. ამ მხრივ მინდა აღვნიშნო ასევე, რომ პრინციპში გერმანიაში ეს მიდგომა შეიცვალა, მხოლოდ მსხვერპლის ნარატივის წარმოდგენა, რაც ჩვენთან ჯერჯერობით არის მხოლოდ მსხვერპლის ნარატივის წარმოდგენა, რასაც ხედავთ ნახავთ ოკუპაციის მუზეუმშიც წარმოდგენილია მხოლოდ მსხვერპლის ნარატივი. თუნდაც ის კანონი, თუნდაც ის პოლიტიკა, რომელიც ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან 2003 წლიდან
აქეთ ხორციელდება, ესეც არის მსხვერპლის ნარატივი, რომელიც გულისხმობს ასევე დამნაშავის ძებნას სხვაში და არა თქვა ჩვენში. ის კანონი, რომელიც გულისხმობს საბჭოთა სიმბოლიკის მოცილება საჯარო სივრცეებიდან, ასევე ჩემთვის ამის მანიშნებელია, რომ ჩვენ ვცდილობთ გავექცეთ ამ წარსულს, გადავაგდოთ, სადღაც დავმალოთ და თქვათ, რომ ვიღაც სხვამ გვაიძულა, რომ ეს ყველაფერი გვეკეთებინა. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში დღეს, რომ დავიწყოთ რაღაც მომენტებში საბჭოთა წარსულზე პასუხისგებლობის აღება, როგორც საზოგადოებამ და თქვათ, რომ კი ვიყავით მსხვერპლი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს ვიყავით რაღაც მომენტში დამნაშავეებიც, რომ უფრო მეტად რაღაც არ გავაკეთეთ და თუნდაც დღესაც ამ წარსულს მალავთ. დიდი მადლობა.